მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი სახელია ნიქსონა და დღევანდელ ვიდეოში მე ისევ გავაგრძელებ Brawl Stars-ის გადაღებას და ერთი რაღაცა უნდა გითხრათ. ყველანი ხართ მეგობრებო გიჟები. ანუ გუშინდელი ვიდეო ორ დღეში ავიდა 10 ლაიქზე და მომატა 4 გამომწერი. ანუ ყველას ძალიან დიდი მადლობა აი ესეთი აქტიურობისთვის. ანუ ისეთი გახარებული რო ვარ, რომ ენაც აბნეული მაქვს და აი ყველას ძალიან დიდი მადლობა აი ასეთი გამახმორება რომ მოყვა გუშინდელ ვიდეოს. დღევანდელ ვიდეოში ისევ უნდა ავქაჩოთ ედგარი და ავიღო ქვესტები და რამოდენიმე შევასრულო რა. ანუ გიჟები ხართ რა მეგობრებო, ყველანი ძალიან დიდი მადლობა ასეთი გამოხმაურებისთვის და დავიწყოთ პირველი მეჩი და გეტყვით რომ არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, ზარის გააქტიურება ეს ვიდეო თუ ავა 5 ლაიქზე მეორე დღესვე დაიდება ვიდეო და ახლა კი დავიწყოთ. კარგი, მთლად კარგი, ისე ძლიერი ბრავლერებიც არ ჩანან. კარგი, იმედია გუშინდელისავით ინტერნეტი არ გამიჭედავს, მეგობრებო. კარგი, ერთი power კუბი ავიღეთ. აბა, სადა ხართ? აგერ ბოხსნის ყუთებს ჩვენ შევუშალოთ. კიდე გამოუკვდი. ამას ბარელსაც გადაურაშოთ, ესე მარტივად მოვკლათ. და მეგობრებო, ამ ვიდეოთი უცებ ავიდეთ 120 გამომწერზე, ორი გამომწერი მაკლია, დავამრგვალოთ. ამას რა ვაიმე აუ რა გადავრჩი დავამრგვალოთ მეგობრებო 120 გამომწერამდე ამ ვიდეოთი. და ეს ვიდეო თუ ავიდა 5 ლაიქზე, დღესვე ან ხვალ დაიდება ვიდეო და დღეს როგორც იცით არის იმის თამაში საქართველო რა ვიცი და 6 საათზე მექნება სტრიმი და ნახოთ აბა ვინ მოიგებს, მეგონი ისევ სომხეთს ეთამაშება. აბა რა, პირველივე მეჩი მოვიგეთ მარტივად. 10 რანგზე წავიყვანეთ. კაცო. ქვესტი რაღაცები კი მქონია. ეხა ამ ხელის მერე გავალ და ნახავ ქვესტები 250-ზე მაკლდა სულ რაღაც 9 თუ 6 ისა თასი და უეჭველი ასული ვიქნები 250 თასზე და გადავხედავ ქვესტებს რა მისიები მექნება. კარგი. აქ ვხედავ ედგარს, რა ვეთიმეროთ. მაგრამ მე მგონი თიმერობა არ უნდა. არა, ეხლა მოვკვდები, და როგორც ყოველთვის დაიწყო ინტერნეტის გაჭედვა. მოდი აქ. გრიფი პლუს 8000 მაინც გამოვიდეთ და ვნახოთ რა ქვესტები გვაქვს, როგორც ყოველთვის არაფერი, ეპიკი. ოპა, შელის ეპიკ პინი დავაგდე მეგობრებო, კაია. ქვესტ, ოპა, 260-ზე და ქვესტები ავიღე და ეხა მაქვს შელიზე, ოპა, რამდენი ქვესტი აუ, ის ჯერ გახსნელები არა მე მგონი. აუ, კი, რამდენი ქვესტი მაქვს, ჯერ სოლოზე შევასრულოთ. ამაზე აქაც ძალიან ბევრი ქვესტები მაქვს და ამასაც შევასრულებ. ვაიმე, მოკლედ ნახეთ რამდენი ისა მაქვს. ამას ჯერ ვერ ვიყიდი. ოკეი, დავაი, დავიწყოთ მეორე მეჩი. მეორე მალე ავართ 200 გამომწერზე. სუპერ მინდა და გადავხვდები ეხლა ამას. მალე შევისვა სუპერი. ეხა მოკვდები შენ, მოდი აქ. აიმე, აუ ეს ძლიერია ეს ბრავლერი, მაგრამ ორი ფავერ კუბი აქვს. აუ დამერხა. აუ მოვკალი, აბა რა. არ მეგონა რომ მოვკლავდი. ოპა, აუ 9 გვაქვს, 9 რაღაცები. ვნახოთ რები გვაქვს შესაძლებელი. აი ესენი, არ ვიცი. აქ უნდა მოვიგოთ. მე აქ უნდა მოვიგოთ 10 ჯერ, აქ უნდა მოვიგოთ რაც 15 20 25 ჯერ, აქ უნდა გავაკეთოთ. აუ, მეგობრებო, ძალიან ბევრი ისინია რა. მისიები და შევეცდები რომ ამის ნახევარი მაინც შევასრულო და ბრაულ პასი გავხსნა რაც შეიძლება მეტი, იმიტომ რომ ის ქოინები მჭირდება ედგარის გასაძლიერებლად. კარგი. ეს გავხსნათ. მოდი, აუ მომკლა, კარგი რა. არა უშავს. აქ ჯერ არაფერი არ შემსრულებია, ოკეი, play game. არა! აუ, კაი რა ბიჭო. ეხლა აქ თიმე რომ დავიწყო თორე მარტო ვერ გადავრჩები. აქ ჰა, მე მოვკალი, შენ ვერ მოკალი. ამას რა უნდა? მათ სად დაგეხმარები ედგარ? აუ, მაინც მომკლა ამან, კაი არა უშავს, მე მეორე ადგილზე მაინც გავედი. ლეგენდარი მეგობრებო! ვაიმე! ლეგენდარი მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში რა უნდა დავარდეს თქვენი აზრით რა დავარდება. აი ეხლა დააპაუზოთ ვიდეო და კომენტარებში დაწერეთ რა ბრაულერი დავარდება. გაჯეტი ძალიან ცოტა დაბალი ის არის და აბა დავაჭიროთ. შელი სკინიო, შელი სკინი რაში მინდოდა, კაი რა. ბიჭო. ტყუილად გითხარ. შელი სკინი რაში მინდოდა? შელი სკინი უფას, აუ შელი სკინი უფასოდ ავიღებდი, ბიჭო. შოუდაუნი დაიწყო აბა რა. მე ესეც. კოკო, ტყუილი იმედი გაქვს, მოდი აქ. მეტი მერე, მეთი მერე, ვითი მერე. ოპა, მეთი მერება შეგენაცვალე. ედგარ შეგენაცვალე. აი ეგრე მაინც ვერ მომკლა, ჰა ჰა ჰა. შე დებილო, აი ეგრე. ახლა მეგობრებო, რა ქნა? არავის არ უნდა ენდოთ, მაგრამ მე ვენდე. აუ, კაი რა, ერთი გარტყმაც იყო და მოვკლავდი. მაგრამ არა უშავს. ეპიკი. ბული დავაგდე. და პლუს 8000-იო. კაი, გავხსნათ 1000 ისინი. სტარ დროპებს არ გავხსნი. ცოტა შევარგავებ. და ჯეკი წავიდეთ, კაია. ეს ჯობია. რამდენი მაქვს? 1 2 3 და ავაგროვებ ერთი სადამდე? ბოლომდე ავაგროვებ რა. 50. და შემდეგ ვიდეოსაც გადავიღებ რა. კარგი, ეხლა ოპა, რასაც გვაქვს, ეს რა არის? აა, ის გამიხსნა. ჩემ გრაფი ხუთი ხუთზე და ნოკდაუნი, ნოკდაუნი არა. მაგრამ ამაზე ისა მაქვს მისიები, კაი, ისევ მაშინ სხვა, ამაზე შევასრულებ მაშინ შელის თამაში, ანუ ავკაჩო და მისიებსაც შევასრულებ. კაი, სტარტი. მოკლედ მეგობრებო, შევასრულე შელის ყველა მისიები და ავედი 26 თაიერამდე. ხო, თაიერი ხო ქვია მას. პლუს 100, 100 კრედიტი, 1000 ტოკენი, ტოკენი კი არა და power point-ი. და ბოჭა? კაი, გავაძლიეროთ ჩვენ ედგარი. დიახ. სამ ედგარს გავაძლიერებთ. აი ეს გაჯეტი ვყიდოთ და გავაძლიეროთ. ბოჭა, მეტი არა? აპა, აქ ანუ ფასო შეგვიძლია? ამას ავირჩე. ედგარი ცოტა გაძლიერებული მყავს. მოკლედ მეგობრებო, დღეს უსულ ეს იყო. არ დაგაუზრდე ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, ზაირის გააქტიურება და ახლა კი დროებით.